მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩემს მეუღლეს ძალიან საინტერესო საუბარი ქონდა ჩემთან და მინდა რომ თქვენს გაგანდოთ. აგენა გამომდინარე, ჩემი მეუღლე ნახეთ რა საინტერესო რაღაცას ამბობს რა. ქართველების მოსაზრება ის რომ ჩვენ ვართ ძალიან სუსტი სახელმწიფო და ჩვენ გვწირდება ძლიერი სახელმწიფო და რომ ძლიერი სახელმწიფოს მხარდაჭერის გარეშე არ გამოგვივა ჩვენ არაფერი. ამასთან ჩემს მეუღლეს სხვა მოსაზრება აქვს და აი მოდი ვკითხოთ ჩვენ თავად, ალბათ ინგლისურსაც შეურევს, ხო? არა, ქართულად. კაი. ქართულად აუხსნათ, ხო? აი ეხლა დღეს სამსახურში ვიხავით. და ვირაცა უთხარი. აი ჩვენ შეიძლება ძლიერი მეზობლები. იმიტომ ჩვენ სუსტები ვართ. აქეთ გამოდი და აქეთ დალიე. ჩვენ სუსტები ვართ, ხო? და შეიძლება ძლიერი მეზობელი. და ჩვენ უნდა ვიქნებით მეზობლებთან ძლიერი, ხო? აი ძლიერი. ქართველი ამბობს ამას? ხო, ქართული, ქართველი. და მეუთხარი. მეუთხარი. ეხლა დავით მეფის დროს ქართველები მათო რამდენი დარჩა 1000 ქართველი 1500 დარჩა ხო და მეზობლები ძლიერი იყო ყველაფერი ხო დიდი სელჩუკები იყვნენ მან რუსები მან ხო და ბიზანტია და ჩანდა რომ ძლიერები არიან ხო მაგრამ ფაქტია რომ არ იყო ძლიერები არ იყვნენ ძლიერები ხო არ იყვნენ ძლიერები სუსტები იყვნენ ხო მაგრამ ყველას ფიქრობთ ძლიერი დიდი ქვეყნა და ძლიერები არიან, ხო? როგორც ეხლა ფიქრობენ ამერიკაზე, ევროპაზე და რუსეთი. რუსეთი და ევროპა და ამერიკა არ არის ძლიერი. ძალიან სუსტები არიან, ძალიან სუსტები. დაინახე რა ხდება გერმანიაში მაგალითად, ხო? ჩვენი თავრობა არ არის ძლიერი. საერთოდ ძალიან слаბია, ხო? სუსტი. სუსტი. слаბია რა, слаბია. слаბი რუსულია. აა, ხო. მე უკვე თქვენი იმპერატორის ენა ხო. უი. აგენტი არა, მაგრამ აა, ეხლა მე მგონი, ეხლა არის ესეთი დრო, როგორ იყო დავით მეფის დრო, ხო? ხო. ძლიერი მეზობლები ჩანდა. ხო, მაგრამ ფაქტია, რომ არისო ძლიერები. ხო. ეხლა, თქვენ ხართ პატარა ქვეყანა, ხო? თქვენ ფიქრობთ, რომ მე დიდი მეგობარი მჭირდება, ვინც დაცული ეს ტერიტორია. დაგვიცავს, ხო? დაგვიცავს ეს თორე. მაგრამ ეგერ არა. თქვენ უნდა იფიქრე ეხლა, სად ხართ ძლიერი? რაში ვართ ძლიერი? რაში ხართ ძლიერი? და ამაზე უნდა კონცენტრაცია გავაკეთე. კონცენტრირდეთ. კონცენტრირდეთ ამ სიძლიერეზე. აჰა. სად ვართ ძლიერები, აბა შენი აზრით თქვათ? აი ეხლა როგორ არის ამ სიტუაციაში კავკაზიაში, ხო? ტრანსკავკაზიაში. კავკაზიაში არის სამი ქვეყანა. არის აზერბაიჯანი, სასომხეთი და საქართველოს. კიდე ხო არის ინგუშეთი? ინგუშეთი იქით არის, იქით კენ არის. ხო. აი, მაგრამ მაინც არის ჩვენი მეზობელი. მაინც არის და ჩეჩნი არის თქვენი მეზობელი და ყველაფერი არის კავკაზია, ხო? აი ესეთი ყვა. მე მგონი თქვენი შანსი არის, რომ ეს ქვეხანა რაც არის ამ მიწაზე, ხო? უნდა გაერთიანოთ. გავაერთიანოთ? გავიათონოთ. კავკასიური ალიანსი თუ რაღაც ეგეთი. კავკასიური ალიანსი და მერე თქვენ ხართ ევროპას, აზიას შუა გულში ხართ. ხო, ანუ ერთი სხვა სახელმწიფო აღმოცენდება, რომელიც თქვათ თავისი სიძლიერით იქნება ცნობილი ალბათ, ხო? ხო. იმიტომ რომ ახლა აი რომ დაუკვირდეთ ხო ევროკავშირის ხო ეგრე შედგა ამერიკა იქით არის სადღაც გადაკუხებულში აგერ უკრაინას საერთოდ არაფერს არ შველის ვითომ შველის მაგრამ არ შველის იარაღებით და ტყვია წამალით ამარაგებს მაგრამ ეგ ხო არ არის შველა არა მეორე ხო ანუ შენი აზრით ახლა აი ვინ უნდა გამოვიდეს თქვა ვინ
რომელი ძალა დაიწყებს ამაზე ფიქრს, რომ საქართველო გაერთიანოს და კავკასიური ერები გაერთიანოს. არ ვიცი რა იქნება, ხო? რა უნდა იყოს, რომ გაიათონოთ. ვირაცა უნდა, ვირაცა ძალა, ვირაცა ენერგია უნდა, ხო? ენერგია. ენერგია. აი, რაღაცა ენერგია უნდა, რაღაცა common energy. Common energy ინგლისურად gemeinsame energie. ხო. Also eine gemeinsame energie braucht, ja? საყოველთაო ენერგია. ანუ საერთო ენერგია. Das aus diesem kleinen Volk, das ihr offensichtlich seid, ja? ხო, ამ პატარა პატარას ქვეყნისგან. Dass ihr aus diesem kleinen Volk eine starke energie macht, ja? Und ძლიერ ძლიერი ენერგია შეიქმნას, ხო? როგორც დავითმა ხა 1500 ადამიანი ყავდა და დარჩენილი მეომარი. So, das passiert durch Schlauheit, ha? ქართულად რა იცი? Schlauheit, du ჩვიანობა. ჭკუაშირდება ამას? ჭკუაში, თუ ჭკუაში. ჭკუაშირდება. Geduld. მოთმენა. მოთმენა და წმენა. რწმენა. Ti პირველი, ყველაზე პირველი რწმენა. ყველაზე პირველი, ხო? და თქვენ ეს რო არაკავს, ხო? ეს რო არაკავს. დავითის ერთი კოზირი ის იყო, რომ ის მოიყვანეს და დასვეს მეფეთ. მამამისმა დაუთმო. პირდაპირ თავისი ხელით დაუთმო. ჯამრთელი იყო ყველანაირად, აბსოლუტურად ჩვეულებრივად შეეძლო რომ ყოფილიყო მეფე, მაგრამ პირდაპირ თავისი ხელით გამოცხადებით გადასცა დავითს გვირგვინი. ანუ ის იყო უკვე ძალაუფლებაში, დავითის კოზირი ეგ იყო და მერე თვითონვე დასწყო ეკლესიებს და დედაუტირა იქ ეკლესიაში შემძრალ გველებს და ეხლა ვინ არის ეგეთი? Hast du mich verstanden, was ich gesagt habe? ხო, ვინ არის? ეხლა ვინ უნდა იყოს ეგეთი? ივანიშვილი? არა, ივანიშვილი რა, ივანიშვილი აფუჩებს. ხაზარაძე? ხაზარაძე მე მგონი ხაზარაძე ფიქრობს მათო ფულზე. ფულ არა, ფულზე არა, ბიზნესზე. ბიზნესზე, ხო. ბიზნესზე და ამ ხარეზე უნდა გააცლია და. აი, დარეჯანი წერსო, ზვიადის იდეა იყო კავკასიის გაერთიანებაო. აგე ზვიადის ტი ყოფილ ხარ შე? ზვიადის ტი ხარ? გესმის? რა, ზვიადის. ან პირველი პრეზიდენტი. პირველი პრეზიდენტი ჩვენი რომ მოკლა, ილიამ რომ მოკლა. აი, ილიამ მოკლა? ხო. არსებობს ეს ძალა, მაგრამ შურმა მოკლა ხალხი. არ უერთდებიან, რადგან ყველას ლიდერობა უნდა. ვინ არის მაგდა ეგ? აბა, ვინ ძალა არის ეგ? რომელი ძალა არის, რომელიც ამბობს, რომ კავკასია უნდა გაერთიანდეს? აი, du hast mich auch letztens gefragt, ja, was ist der Unterschied zwischen Armenia und Georgia und ხო, კითხე კი. Gibt keinen großen Unterschied. განსხვავება რა არის მეთქის სომხებსა და ქართველებს შორის თქო? ენა არის ერთი, ხო, მაგრამ თქვენი მე ბევრჯერ მოსმენი. ხო, ეს არის ჩვენი კავკასიური ქარაქტერი. გამსახურდია ლადო პირველად მესმის მაგდა. ანუ აქტივისტია თუ პარლამენტარია? ლადო განსახურდია ვინ არის? იცი თქვი ვინ არის? ბადი შტე. ჩემი ახალი შვილი ამიტომ არაფერი. აჰა. ანუ ლადო განსახურდია, მე პირველად გავიგე პირადად მაგდა. ეხლა უკრაინაში და იქ ჯგუფი ყავს. და უკრაინაში რა უკრაინაში წავიდა ვითო საბძოლველად რა. კაი რა, ეგეთი ადამიანები მაგდა მე პირადად არ მიზიდავს რა უკრაინაში წასული მებრძოლი რა. დაიტია შენს ქვეყანაში და მოუარა შენს ქვეყანას. მე მაგრამ იცი რა არის პრობლემა? პრობლემა ის არის, რომ აქ არის რელიგიური საკითხები. მაგალითად, აზერები აზერბაიჯანელები არ არიან იგივე რელიგიის წარმომადგენლები, ისევე როგორც სომხები არ არიან იგივე რელიგიის წარმომადგენლები, როგორც ჩვენ. აქ მეათე არო, მეთი არა. ხო, ეგ ეგრია, მაგრამ აბა ეხლა იმათ კითხე საპატრიარქოებს და მაგათ ძალებს. აი, აგეუნები რო პატრიარქი უნდა პირველი მეფე თქვენთან. ეს ამიგოვნები, ეს რელიგიას გარეში უნდა იყოს რა. ხო, მაგას რელიგიას გარეში უნდა იყოს. ეგ არის თავარი, მაგრამ რელიგიის გარეში არაფერი არ ხდება უკვე 2000 წელი. იცი რა გაგი ადამიანი შეხვდეთ აზერბაიჯანელებთან,
ხო, გაგი ადამიანი, სომხებთან გაგი ადამიანი, ხო და ეგრე არ არის რომ იცი რა არის კიდე პრობლემა. ქრისტიანები, მართალი ქრისტიანები არის ყველაზე ძლიერი და ყველაზე კარგი ამ სოფლიოში რა. იცი რა, მაგას თესავენ აი ეს რელიგიური ხალხი და ეკლესია თესავს მაგას და ამიტომ არის რომ ეთნოლოგიურ ჯგუფებს პატარ-პატარა ეთნოლოგიურ როგორც აზერებს და სომხებს გადაკიდეს ქართველები. ქართველებს დააჯეროს რომ რაც არიან მაგრები არიან, სომხებს დააჯეროს რომ სომხები არიან რაც არიან და ყველანი არიან დაბნეულები რა ჩემი აზრით. ყველას თავისთვის სიცერია. ყველას თავისი სისუსტე და სიძლიერე აქვს, ხო ეგრეა? ხო და ეგ არის. ეს ეხლა ეს რო გავიერთონო, ხო? რო გაერთიანონ, ხო. მე რე მათოცლიერები ხართ რა. ეგრე არის ევროპაში, ხო? ევროპაში ეგრე კონცეფცია არის, ხო? ხო. მაგრამ ევროპა არ არის აი სპირიტუალური სულიერად ერთი არ არის, მაგრამ არის პოლიტიკურად ერთი. პოლიტიკური და ეკონომიკურად, ხო? ეკონომიკურად. ეკონომიკურად, ხო. ბიზნესმენურად. ხო, ბიზნესმენურად კარგად იმუშაობენ ერთმანეთს, ხო? ხო და აი პრობლემა რა არის? რატომ გონი? ხო, რატომ გონია? ყველას ფიქრობენ ბიზნესზე. ყველას თავარი პრობლემა. პირველი პრობლემა ეგ არის. და მე რა მაინტერესებს, იცი? რუსეთი, თქვათ, აი ხლა რუსეთი რომ აშინებს თქვათ საქართველოს. საერთოდ მარტო საქართველოს კი არა, მთლიანად სრულიად სოფლიოს რომ აშინებს თავისი ატომური ბომბით. შენი აზრით რას წარმოადგენს ეგ? აი, ერთი რომ დაიწყო ხო ატომური ბომბი. ყველაფერი აზრი არა აქვს. აზრი არა აქვს. იმიტომ ყველაფერი არის კაპუჩიკული. მაგდა მე რომ გავეცნო უნდა ერთი წუთი ვიღად მაგდა წერს რომ რომ არ გინდათ გაეცნოთ ეს არის უბედურება 27 ნოემბერი ქართველ და ერთობა ვიღაცა ცუდი ინფორმაცია. მაგდა გაგვაცანი იმიტომ რომ მე ვერ დაუწყებ იმ ადამიანებს ძებნას სახლიდან გამოჩიჩქნას რომ აი ხლა შენ გაგვეცანი შენ თურმე კარგი ტიპი ყოფილა თვითონ უნდა ილაპარაკოს უკრაინაში კი უნდა გაიქცეს მაგაზე მაქ მე პრობლემა თორე უკრაინაში რა უნდა ქართველს ეხლა საქართველოში უნდა იდგეს და თავის ქვეყანას იცავდეს ნახე რეები ხდება საქართველოში ხო მერე იცი რა, რუსეთი ჩემი აზრით ვერანაირ ბომბს ვერ გამოიყენებს, იმიტომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ზეწოლა მსოფლიო მასშტაბით. თვითონ თავის მკვლელები გამოვლენ, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ჩვენ ქართველებს რა გვაქვს, რა უნდა ვისწავლოთ ჩვენ ქართველებმა. გვაქვს ჩვენ რესურსები იმისთვის, რომ მსოფლიო მასშტაბით ვიყოთ საუკეთესო ქვეყანა? აი მაგალითად რა გვაქვს? ყველაზე დიდი კოზირი რა გვაქვს? ჩვენი ისტორია, ხო? ისტორია? ჩვენი ისტორია. აი, რამდენი წლები გავიდა და კიდე გვაქვს ჩვენი ენა. კიდე ჩვენი ენა გვაქვს. ანუ ენა არის დიდი კოზირი. მე მგონი დიდი კოზირი არის, ხო? რა თქმა უნდა, იმიტომ ყველაფერი დაგაგულია საქართველოში, ხო, მაგრამ მაინც ენა არ არის დაგაგული. კი ბატონო, თუმცა უნდა და ილია გველის წიწილს რომ ეგეც დაეკარგა ჩვენთვის. ენა არის ერთი, რა ქვია, ერთი ენჰინვაის დაrauf, ხა? ხო. მას მან vielleicht nutzen könnte, ხა? და იცი რა, კიდე რა არის ენა? ა რესურსულად? რესურსულად არა, ჯერ ენაზე ილაპარაკე და მე რესურსებზე გადავიდეთ, მოდის ჩაგიჭი. ენა არის კომუნიკაციას კომუნიკაციის საშუალება, ხო? საშუალება ან სიტყვის ძალა. სიტყვის ძალა. ხო, აა, შესო, აი ხელსაწყო. ხო, ხელსაწყო. ხელსაწყო. ინსტრუმენტი, აა, ინსტრუმენტი. ხო, ინსტრუმენტი. კომუნიკაციის ინსტრუმენტი არის ენა. და ამ ამ დროს ხო არ უნდა ომი, აი ფიზიკური ომი არ უნდა იყოს. უნდა იყოს სიტყვა, კომუნიკაცია და სიტყვა. სიტყვა. იმენომ, ყველაფერი alles ist lösbar, wenn man miteinander redet. wenn man richtig. ხო, ანუ თუ ადამიანს საუბარი შეუძლია, ყველაფერი მოგვარდება, ხო? ხო.
დიპლომატია აქვს თქვა საჭირო, ან საერთოდ დიპლომატიაც არა, საუბარი. აი მაგალითად мама ჩემი რომ ნაჩხუბარ ოჯახებს არიგებდა ხოლმე და ერთმანეთს რო ვერ უგებდნენ, ტრადრო იყვნენ გადაქცეული, мама ჩემს დაუძახებდნენ ხოლმე და შეარიგებდა. ეს არის თქვენი ფუნქცია ამ სოფიოში. ეგ არის ხო, მეც ეგრე ვფიქრობ, ანუ შერიგება, ანუ ერთმანეთის შერიგება, ორი რომელმა კაცმაც ორი გაერთიანოსო, ცხონებული იქნასო, ხო არის იქ сахарებაში ნათქვა. თუ კაცმა ორი ერთად გახადოსო, ხო, ანუ ორი გაერთიანოსო, ცხონებული იყოსო. ხო და მე ვერ ხვდები აი მაგალითად მარინოს საზღვარგარეთ სწავლა რო უდათ, ხო, ანუ ეხლა შესაძლებელია საზღვარგარეთ სწავლა, ჩვეულებრივად შესაძლებელია საზღვარგარეთ სწავლა, ხო? და ამისათვის აუცილებელი არ არის რომ ევროპაში შევიდეთ, ხო? აი შენი აზრით, ევროპაში შესვლა რას უზავს საქართველოს? აი, იცი რა იქნება? აი ეკლა ევროპა უნდა ხალხი ვინც მუშაობ. მუშახელი უნდა? მუშახელი უნდა ევროპა. ევროპას. ევროპას უნდა მუშახელი. ხო. ხო? და თქვენ უნივერსიტეტები გააქვთ ხო თქვენ? გააქვთ. აი ბევრი ახალი კაცთა ხალხი გააქვს. ყავს, ხო? იმიტომ გერმანიაში ერთი ქალი ყავს ერთი ნახევარი ბავში. და აქ შეიძლება სამი არის, ხო? სამი ბავში. ანუ ახალგაზრდობა და მუშახელი არის. უნდა ახალი მუშა უნდა, იმიტომ ჩვენ ბებრები ვართ გერმანიაში, ხო? ბავშვები არ არიან, ხო? უნდა სხვა ხალხი უნდა შემოდიან, შემოდის გერმანიაში, ან ევროპა და აკეთებენ მუშაობა, ხო? იქიმები მყინდა, ვიბრაუხენ ფიერ ფრიგე, რომბლელები. ხო. და იმიტომ ევროპა აქ ინტერესი, რომ შემოდის საქართველოს ევროპაში, ხო? ხო, მაგრამ არა გვაქო ინტერესი ამბობს. დივალ ნიშტ. ხო, იმიტომ თუ აქ ინტერესი, როგორ არა აქ ინტერესი? აა, აქვს ინტერესი. აქვს ინტერესი, ხო. ეგრე არის, რომ არა აქვს ინტერესი. და აი თქვათ შევედით. თქვენი პროდუქტები შეიძლება ადვილად ირედება გერმანიაში. რატო აი საქართველოს? იმიტომ არ არის ტექსის და სოლ საწამ ტექსის გადასახლე. ხო, სოლ. ხო. არ იქნება რა ადვილად კეთები. მაგრამ იცი რა იქნება თქვენი კულტურა, აგრიკულტურა, თქვენი რაკია? აგრიკულტურა და კათულა. აგროკულტურა. აგრიკულტურა არ ვიცი რა არის. ლანდშაფტ, ლანდშაფტ. აა, სამეურნეო საქმე. სამეურნეო საქმე ძალიან ცუდი იქნება. სასოფლო სამეურნეო საქმეებს დაერხება. ძალიან ცუდი იქნება. რატო? ყველაფერი მოიწამლება. მოიწამლება. აა, იმიტომ ფასები გაიზრდება. ხო და ერთი ნაკვეთი არ უნდა გააკეთო, დიდი ნაკვეთი უნდა, სამლები უნდა, ყველაფერი უნდა, ხო? ხო, ეს შენი პროფესიიდან გამომდინარე. ეს მოხდა მაგალითად რუმინეთში, ხო? ხო, მაგალითად რა მოხდა? რა მოხდა? აი, ყველას ყავდა, რა ქვია, ფამედორი ეზოში, როგორც საქართველოში ხო 5 წელიწადის წინ. ხო. ხო, მე ევროპა მოდიოდა და პროდუქტები უფრო იაფტა. აა, ევროპა რომში, ევროპაში რო შევიდა რუმინეთი, გაიაფტა პროდუქტები. ძალიან გაუბოჭდა ყველაფერი რა. ხო, რა თქმა უნდა, ყველაფერი გაუბოჭდა. რა თქმა უნდა, დიდი, აი, დიდი ფერმერები გამდიდრდნენ. ხო, გამდი, მაგრამ ბატერები უფრო Nikolas, kannst du bitte aufhören, sonst werde ich sauer. Alexandre, ambobs ra martivi rami argesmis rusetan marto darchena tundas kavkasis erti sivrtseshi dagupas nishnavs rato veri bicho a ekhla me megechubebi Alexandre ra egre mashin David aghmashenebis marto darchenats dagupas nishnavda magram verts bizantiam gadaqraba gadaqlapa verts turkselchukeba da verts veravin magas ambobs ra imitoro ჩვენ თუ ეგრე ვიფიქრებთ რომ მარტო დარჩენა რუსეთის წინააღმდეგ გადაკლაპოს ნიშნავსო, მაშინ გადავიყლაპებით და ჩვენ თუ ვიფიქრებთ რომ აი რუსეთსაც დედავუტიროთ და ევროპასაც კარი დავუკეტოთ, მაშინ არავინ არ გადაკლაპავს. მაგაზე ვსაუბრობთ ახლა.
გესმის? მარტო რომ დავრჩეთ რუსეთის წინააღმდეგ, ვინმე რამეს გვიზავს? როგორ არა, რა მათო თქვენ მათო ნეიხოთ რუსეთის წინ. წინავდა ხო, ანუ ხო, თქვენ მათ ბელენჩერები და ლაჩრებივით კი არ არის. არ ვინ არ იქნება? ბიჭო, აგენ უკრაინის მაგალითი. 2008 ვაში ვერ გაიგე რა მოხდა აქ ამ ქვეყანაში? მე აქ ვიხავით 2008 ვაში. და უკრაინაში რა ხდება? ეხლა რა, ვინი ხო? უკრაინას ეხმარება ბავშვი. ვინაცა იყო აქ? ვინაცა იყო აქ? ვინმე მიეხმარა? ხო, ვინმე მიეხმარა საქართველოს 2008 ვაში? არა, ან უკრაინაში ვინმე მოგეხმარა? ეს მიეხმარა? მიეხმარე ბომბები და ესე შემდეგ, ხო, მაგრამ რა მიეხმარა? არაფერი არ გამოვიდა რა. ალექსანდრე, იცი რა არის? ჩვენ მარტო რუსეთის წინააღმდეგ კი არ ვიბრძოლოთ, ევროპის დახმარებაზე საერთოდ იმედი უნდა დავკარგოთ, იმიტომ რომ აგერ ჩანს როგორ ეხმარებიან უკრაინას. აგერ ჩან გამოჩნდა 2008 წელს რა გააკეთეს? ირ გერმანიაში ვიყავი და ჩემი მეუღლე აქ იყო. ესე იგი, უგუღმა გადასცეს ყველაფერი, რომ ჩვენ დავიწყეთ ომი და საზიზღარი ქართველები როგორ დავიწყეთ რუსეთის წინააღმდეგ ომი. ესე გადმოსცეს ზუსტად და იმის მერე რომ გავთიშე ტელევიზორი, საერთოდ აღარ შემირთავს ცხოვრებაში, აღარ მიყურებია ტელევიზორისთვის რა. იმიტომ რომ საზიზღარია მედია. შეიძლება თქვენ, შეიძლება თქვენ დაიწყო ეს ომი. შეიძლება დაიწყო ეს ომი, ხო? მაგრამ თქვენ ფიქრობთ რომ ამერიკა იყო ჩვენს უკან, ხო? თქვენი უკან, მაგრამ არ არის. ხო, აგერ დავკარგეთ, დავკარგეთ და არც ამერიკა დაგვიდგა, არც ევროპა და არც აზია და არავინ, ხო? აი ეს არის ყველაფერი. პატარა ექსპერიმენტი. პატარა იყო ექსპერიმენტი ფონ ვესტი, ხო? დასავლეთისკენ. იყო პატარა ექსპერიმენტი. რა მოხდა? ალექსანდრე, შენ თუ ევროპის იმედზე ხარ, მაგარი გაგიჭედა. არა, მე აი თავიდან ევროპას აზრი ძალიან მაგარია, ხო? ბიჭო, ვინ დაეხმარა, რომელი ევროპელი დაეხმარა უკრაინას? უკრაინა ხო არის ევროპაში შესული? ნატო ხო უნდა იცავდეს წესით უკრაინას? ევროპაში არ არის უკრაინა. მაგრამ ხო დაპირდა რომ უნდა დაგეხმარებითო? ამერიკა ხო დაპირდა? და აგ რამოჟლიტეს მთელი უკრაინელები რა. ეხმარებენ, მაგრამ ბოლო და ბოლო არ ეხმარებენ. რას ეხმარებიან? ტყუიაწამლით დახმარება, დახმარებაა? არ არის და კიდიან და პირიქით ბიზნესებს აკეთებენ ტყუიაწამალზე. ეგ არის მაგათი ბიზნესი და ვითომ დახმარებაში ყიდიან მაგას. და ვინმე საქართველოს დაეხმარება? ჩვენ არაფერი არ იცით, ჩვენ არაფერი არ ვიცით რა ხდება პოლიტიკაში. ჩვენ არ ვიცით. აი რა არის 100%? ეგრე გავარდნილი აქვს ახლა ამას სიტუაცია, სახელი რომ ჩვენ მარტო რუსეთის წინააღმდეგ დარჩენა, რატო უნდა გადაკლაპოს ვინმე რამეს ერთის რუსეთს, კაცო? ჩვენი სახელმწიფო ხო გვაქვს? თუ რუსეთის ვართ, ვერ გავიგე. დავკეტოთ საზღვრები რუსეთთანაც, ევროპასთანაც და ყველასთან დავკეტოთ საზღვრები და ვთქვათ რომ აგ აღარავინ არ შემოვა, თუ კი საქართველოს პატივს არ ცემს რა. აბრეშუმის გზა გვაქვს ხალხო, მარტო მაგ გზით იმხელათ ანხებს გამოიმუშავებს საქართველო. ეხლა ოქრო გააქვთ საქართველოდან. ოქრო ვისია? ჩვენია? არავისი? ბებია ჩემის არის. ვიღაცამ გაყიდა ბიზნესმენმა და პარლამენტარები და პოლიტიკოსები და ბიზნესმენები იყენებენ ჩვენი მიწის პროფიტს, სარგებლობას და ჩვენ ვინმე რამეს გვაძლევს გარდა მონობისა და საზღვარგარეთ გაქცევისა, იქ ევროპაში გაგზავნისა, იქ ტრაკების საწმენდად? ვინმე რამეს გვაძლევს აქედან და დაჟე ამ ხალხსაც რომ მერე ფულს აგზავნინებენ იმისათვის რომ ეკლესიები აშენონ საქართველოში? 60 მილიარდი მილიონი შესთის საპატრიარქოს. აქ არავის არ შემოუშვებ, თუ ვინმე საქართველოს პატივს არ ცემს. ჯერ დაიჩოქება და მიწას აკოცებს საქართველოსას და ფიც გამოსცემს იმისას, რომ საქართველოს მიწაწყალს არაფერს დაუშავებს და მერე შემოეთრევა საქართველოს მიწაზე, ვისაც შემოსვლა უნდა ევროპელს თუ რუს. ყველა რო შემოგვიყარეს აქ რუსები, ამაზე რატო არაპროტესტებს არავის არაფერს? არაფერს, ანუ ნერვებზე მშლით რა. ვითომ დგახათ ეხლა და გაგვიყალბეს და რუსეთში შედივარ და ხალხ რო ყვირის ხალხი რომ რუსებმა შეგჭამეს უკვე და შემოუშვეს მთელი აგენტურა აქ და აგენტები გადაივსო საქართველოს, მაგაზე პროტესტ არავინ არ აცხადებთ? იცი რა, არ არის პრობლემის რუსების, ევროპელები ხალხი მოდიან და ირევენ ქვენი მიცა.
იმით თქვენ თქვენ ბიჭო რუსებზეა გაყიდული მიწა აზერბაიჯანელზე ინდოელებზე და ასე შემდეგ და არ ვიცი ალბათ მარტო ის შიში უნდა გამოძრავებდეს რომ მარტო რომ დავრჩეთ რუსეთი გადაკლაპავს გადაკლაპული არა ხა ეს არ არის თქვენი პრობლემა რუსეთი ამერიკა ევროპა ეგლა არ არის ნაციების ფონდი რა არ არის ნაციები ნაციები ეგლა არის ბიზნესმენის ცხოვრება ბიზნესმენები ინაწილებენ ეხლა ძალებს მიმდინარეობს გაყიდულე მიმდინარეობს ძალაუფლების გადაბარებები ეხლა იხდება გადაწყობა ყოვლად ძალაუფლებებისა და აგერ კი ბრძოლობენ საქართველოსთვის ევროპა ამერიკა და რუსეთი საქართველოსთვის და ჩვენ დებილები მათ ვერაფერს ვერ გავაწყობთ მარტო ვერაფერს ვერ შენი გულისთვის იბრძვიან რომ შენ ჩაგიგდო ხელში და რა მარტო ვერაფერს ვერ გავაწყობ ბრილიანტი ხარ საუკეთესო ის ხარ რა ქვია ნადავლი ხარ და შენ ვერ გავაწყობ მარტო რას ვერ გავაწყობ ყველაფერს გავაწყობ შენ თუ შენი ხმა თუ გექნება იმით და სა რა ქვია სასომხეთთან აზერბაიჯანთან შეერთება ქართველებს არ უნდათ, იმიტომ რომ სომხები და აზერბაიჯანელები ბანძები არიან. რატო ბანძები არიან? აი ესე ფიქრობენ ქართველები და დიდი პარტავნებაში. იცი რა კაგი ხალხი არის რა. ძალიან კაგი ხალხი არიან სასომხეთთან აქაური სომხები, აქაური აზერბაიჯანელები, იცი რამდენი კაგი ხალხი არიან აქ. ძალიან კაგი ხალხი არიან. ეგრე არ არის რომ თქვენ ყველაზე მაგრები ხართ და ისინი ყველაზე პანზები. თქვენ ხართ პანზები, ისინი პანზები არიან და როგორც არიან ხაიხთან, ეგრე არის. ზოგ არიან პანზები, ზოგ არიან გაიგები რა. ზოგი. ხო, ნუ ადამიანი რომელიც ფიქრობს რომ ვინმეზე აღმატებულია, ის ყველაზე პანზია, რო იცოდე რა. და მე ეგრე ვამბობ, ნებისმიერ ქართველს, ვისაც გონია ან სომეხზე, ან აზერბაიჯანზე, ან ვინმე სხვაზე აღმატებული თავი, ყველაზე მაგარი პანზია ის რა. აი გარეს რა რუსეთი არ არის თქვენი პრობლემა აც ევროპა ჩვენი პრობლემა რა არის თქვენი პრობლემი არის საღამოშილების ანუ თქვენ რო არ ხედავთ თქვენი ოქროები ჩვენს რესურს რო არ ხედავთ ხო ეგ არის ჩვენი პრობლემა ხო აი ეგლა თქვენი რესურსები ეს ძალიან ძლიერია რა აი ძალიან კარგი რესურსები ყოფს ძალიან კარგი რესურსი გვაქვს ხო? მაგალითად ჩამოთვალე. ცელ აუფენ დუ კანს. მე აგეუნებე ოქრო და ბრილიანტები და ნაფტა და ისე შემდეგ. ყველაზე კარგი არის რომ თქვენ სოფლებში აი სოფლების არის დასვანებული მიცა. ევროპაში და ამერიკაში არის დასვენებული მიცა. თქვენთან არის ნამდვილი დასვენებული მიცა. და ეს არის თქვენი პირველი რესურსები. მიცა ხო? მიცა. მიცა რომელიც ნოყიერია და არ არის მკვდარი. ცოცხალია მიცა. ცოცხალი მიცა, ცოცხალი ეკოსისტემა. ეხლა ვიღაცა იტყვის რომ გერმანიაში რომ წავედი იქ ნახეო მოსავალიო და იქ კილომეტრი მოსავალი კი მოსავალი არის რამდენი მოსავალი გვაქვს და მაგრამ ეს არის მარტო ქიმიის შედეგი ხო ქიმიის შედეგი ხო და აგაც ხო უნდათ ეხლა რომ ქიმიას ჭაჭუნაში ხო იყენებენ ქიმიას ხვეგან იყენენ ქიმიები ქიმიას იმიტომ ბიზნესმენი შემოდიან ხო ირედა მიცა და რაც უნდა ისკენი გააუპატიურა იმიცა გააუპატიური და აფუჭები ანუ მიცა არის ყველაზე როგორც უკრაინაში მიცა არა აქვს უკრაინას და იმიტომ ახლა მიცა მიცა აუ მაგრამ თქვენთან კიდე ეკოსისტემა თქვენი ეკოსისტემა არის ხო აი ესეთი ადგილი როგორც ვაშლოვანი, ჩაჩუნა, თქვენი მთების ადგილი, ხო? ბუნებრივი ადგილია. ხო, კიდე არის ბუნება. და ევროპაში ჩვენ არ აგვაქვს ბუნება. ხო, ნაკლებად გვაქვს ესეთი დიდი ბუნება. ხო, ზოგ არის ესპანეთში, ზოგ არის იტალიაში, ხო, მაგრამ თქვენთან ხო ეგან არის ეს ბუნება და თქვენ ჩვენთან არ არის გერმანიაში ესეთი ბუნება, ხო?
და ეს ესეთი ჩამთელი. მაგრამ მოვლილია იქ ბუნება. მოვლილი რა არის, მოვლილი რა არის? მოვლილი არის უ რაკი აა უნელი ა მოვლილი, მაგრამ სოცხალის გარეში. ა, მკვდარი, მოვლილი მკვდარი. რატომ არ ხავს სომეხი ებრაელი? ყველას ყავს ქართველი ებრაელი, რუსი ებრაელი, გერმალი ებრაელი, ესპანელი, ესპალი და ასე შემდეგ. მე კი ვიცი. ვერ გავიგე დალიას კითხვა. რა უნდა? ა, ვერ გავიგე. ზეციური იერუსალიმს უშენებენ ებრაელებს. პუტინ, ზელინსკი უკრაინაში ებრაელებს. საინტერესო პიროვნება. ა, მოკლედ ერთი სიტყვით, ჩემი აზრით, მარინოს ჩვენ უნდა მივბაძოთ დავით აღმაშენებელს, ხო? პატარა იყო, ახალგაზრდა იყო, პატარა იყო საქართველო, 1500 მეომარი შეკრიბა, ისიც თუ საერთოდ მოიპოვებოდა და ისა გველებით სავსე ეკლესია. მაგრამ იცი რა იყო სხვანაირი? აბა, თქვენ სოფლები იყო სოცხალი. ძლიერები იყო სოფლები, ხო? ხო. ძლიერი იყო, რა იცი რომ იყო, იქნება არისო. მე მგონი არც სოფლები აღარ. მათ სოფელში ცხოვრობდნენ ხალხი. ქალაქი არისო იმდენი. ხო, ეტყობა ეგ არის პრობლემა ალბათ, ხო? იმიტომ რომ ხალხი ქალაქში დაიგაგა თქვენი ძალა, იმიტომ თქვენ დაიგაგა სოფლები. ხო, შეიძლება. მიშამ გააკეთე ეგ ამბავა. მიშა და მიშა არა, მთელი კულტურა აკეთებს ეგრე. არავინ არ უნდა სოფლის ცხოვრება. ნახე რამდენი საქმეები გვაქვს მათო ამ პატარა მიწაზე. რამდენი საქმეები გვაქვს და სხვა საქმესთვის არა გვაქვს დრო. სწორია, რა კარგად თქვა მოვლილი, მაგრამ მკვდარი და აქ ცოცხალია მარინოს. ხო, ახლა მაგის სპეციალისტია ნანა და იცის რაც არის რა მაგ მიწებთან დაკავშირებით. მაგრამ მართალია სოფელი იყო წერი ხაფიჯანსა. დიდი გზაში ხართ რა, ძალიან დიდი. ცუდ დღეში. აი, ihr seid im schlechten Prozess schon. ხო, ცუდ დღეში ვართ უკვე რა. ცუდ დღეში ვართ ხართ უკვე რა. სომეხი ებრაელებიც არსებობენ დალი. სომეხი ებრაელები ხო არიან? არიან ქართველები, ებრაელები არიან. ქართველი ებრაელები არიან, რუსი ებრაელები, გერმანელი ებრაელები და სომეხი ებრაელებიც არიან. კი. ხო, მაგრამ აზერბაიჯანული ებრაელები არ იქნებიან. აზერბაიჯანი ებრაელები არ არიან. არიან. ნონა გეთანხმება, მართალია სოფელი იყო ძლიერი ხალხი ჯანსაღი. მაგრამ ეხლა სად არის სოფელი? სოფელში ვინც არის? რომელ წამაზე შემოსეს, რა გვია მაგ წამაზ? არ ვიცი, ბევრი არიან წამაზე. ხო, ვითომ დახმარება უნდათ ახალგაზრდებისთვის და წამაზე შემოსეს ბიჭები. ქალებიც, რა ვიცი, ათას გვარი. მოკლედ, მეგობრებო, ეხლა დაგემშვიდობებით. რა ის იყო ჩემი მეუღლის მოსაზრება, ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ, რა? და Merkst du nicht, dass du störst? ანუ ჩვენ კიდევ ერთხელ მინდა კითხო რა, ჩვენი საშიშროება. აი, თქვათ ჩვენ საერთოდ არავის არ შეუერთდით. რუსეთის საშიშროება გველოდება? აიცი რა გავიკეთე ახლა. ის რუსლანდ ფიუნს eine Drohung. Bedrohung oder Drohung. Wenn wir nicht in Europa gehen. Es ist Thema არის dieses System, dass man seine Meinung nicht äußern darf, dass man nicht miteinander reden kann. Das ist eure Bedrohung. Wenn das aus Russland kommt, dann ist Russland eure Bedrohung. Aber es ist nicht aus Russland, es kommt nicht aus Russland, sondern generell diese Tendenz, dass Meinungen unterdrückt werden. Das ist eine Bedrohung, klar. Man muss seine Meinung äußern dürfen. ხო, ანუ სიტყვის თავისუფლებას თუ შეგვიზღუდავს ვინმე, ეგ არის საშიშროება და არა ვინმე ძალა. ხო, ეგრეა. და თუ რუსეთი შეგვიზღუდავს სიტყვის თავისუფლებას, მაშინ არის რუსეთი ჩვენი ტერი და საშიშროება. მაგრამ ჩვენ მაინც ჩვენით მოგვიწევს თავის დაცვა. არანაირი ევროპა არ დაგვიდგება რუსეთის წინააღმდეგ და არანაირი ამერიკა არ დაგვიდგება რუსეთის არ დაგვიდგებიან მხარში. აი, ზუსტად ვიცი რომ არ დაგვიდგებიან, უკრაინას არ უდგებიან და ჩვენ დაგვიდგებიან. 2008 წელი კარგი რაღაც გაგვახსენე, არავინ არ დაგვიდგა მხარში. არავინ არ. საკოსი იყო აქ რაღაც ერთი ორი ტოპი მოიტანე, მეტი არაფერი. მე მგონი. მოკლედ ერთი სიტყვით რა მეგობრებო, ჩვენ უნდა ვისწავლოთ
ჩვენი თავის ფასი და ჩვენ თვითონვე უნდა შემოვუტრიალეთ ჩვენ თავს და ვუთხრათ ჩვენ თავს, რომ ჩვენ ვართ ძალა და არა ევროპა და არა ამერიკა და არა ვინმე სხვა. ჩვენ უნდა გავხდეთ ძალა. ჩვენ რუსეთის წინააღმდეგ თუნდაც რა. აბა კარგად გემშვიდობებით, ახლა შენც დაემშვიდობები? აბა ნახვამდის მეგობრებო, ჩვენი ქართველი მეგობრებო და აი გიორგი დაწერა, მთავარია ღმერთთან მიუყვეთ ესა გადამრჩენი და გადასარჩენი საქართველო. კი გიორგი, გეთანხმები, ბაგას ვამბობ მე ამდენი ხანი, მაგრამ გიშს მიწოდებენ. მაგის გამო რომ ერთმენა მაქვს და ღმერთის იმედზე ვარ მეც და ღმერთის ძალით საუბრობ, მაგრამ ვის გაახსოვს ღმერთი? ახლა აქ ევროპა უფრო მაგარია ღმერთზე თურმე რა და ამერიკა თურმე უფრო მაგარია. ალექსანდრე, ვერ დაიცავ შენ თავს, სამი საუკუნის და უფრო ადრინდელი გამოცდილებიდან ყველაფერი ნათელია აბსოლუტურად. ალექსანდრე, თუ გინდა ამირჩიე და მომეცი ძალა უფლება და ნახავ როგორ მაგრად დავიცავ ჩვენს ქვეყანას რა. ხელოვნურად არის გაბა რაო გა ხელოვნურად არის გაბანა გა ბაღნარებული. ევროპაში საქართველოში ბუნებრივი გვაქვს მცენარეები ხეხილი, რომელიც ნატურალური და სამკურნალოა. მართალს საუბრობ, შენი მეუღლე ძალიან დაკვირვებული და განათლებულია, ეტყობა ყოჩაღ, რომ უსმენ მომწონს. კი, პროფესორია. კარგი, წავედით ახლა მეგობრებო, მადლობა რომ ყურადღებისთვის და ალექსანდრე, კიდევ ერთხელ გეუბნები, თუ არ გჯერა რომ ჩვენ დავიცავთ ჩვენ თავს, ამირჩიე ხელისუფლებაში მომიყვანე და ნახავ როგორ მაგრად დავიცავთ ჩვენ თავს. მშვიდობიანი ღამე, აბა თქვენიცით მეგობრებო, გაკოცეთ ყველას.